შეზღუდულ შესაძლებლობებს ქონდა პირებთან პირადად შეხვედრა არ მქონია, მაგრამ ქონდა შეხვედრა იმ ორგანიზაციებთან, ფონდებთან, რომელიც მათ პროგრამებს აფინანსებს, რომ გამერკვია ამ კუთხით რა კეთდება. ვიცი ასევე, რომ პოლიტიკის დოკუმენტი მუშავდება ახლა, ეს არის ძალიან დიდი მიღწევა, რომ საქართველოს ექნება, როგორც ასესთი, შეზღუდულ შესაძლებლობებს ქონდა პირების მიმართ კონკრეტული პოლიტიკა შემუშავებული, ისე როგორც არის ახალგაზრდობის კუთხით. ასევე ვიცი, რომ ფინანსდებიან სხვადასხვა ორგანიზაციები, ვინც დაასაქმებენ შეშემო პირებს, ასევე ის, რომ აპლიკაციაზეც კი უსინათლოთათვის აპლიკაცია, რომ დიახ, ბანკნოტების ამომცნობი და შემდეგ ინფორმაცია ძალიან დიდი მაქვს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ არ მომეცა შესაძლებლობა თავადაც შეხედოთ. ძალიან ოდით პირადად იმ ადამიანებს ზოგადად, რომლებმაც შეიძლება დავშოთ თქვენთან შედავით, რა თქმა უნდა, ყველას შესაძლებლობა არ არის თანაბარი ზოგადად საზოგადოებაში და ეს არის რეალობა და მოცემულობა ნებისმიერ საზოგადოებაში, ნებისმიერ ქვეყანაში. რას ეტყოდით იმ ადამიანებს, რა იქნება თქვენი მესიჯი, ვინც დავშოთ თქვენზე გაცრივით უფრო შორიდან იწყებს და უნდა დაიწყოს? საკმაოდ ცოტა გაქვთ შეიძლება. კი, ძალიან მოკლედ ვიტყვი ამას. ყოველ ჯერზე საუბრობ ხოლმე, კონკრეტული მაგალითებიც კი მომყავს ხოლმე რაღაც ჩემი, ანუ სიტყვაზე ნათესავზე მოუყვები ხოლმე ახლობელზე, რომ გაიგონ, რომ ეს რაღაც ძალიან შორიდან არ საუბრობ. ანუ რა თქმა უნდა, უბრალოდ იმ არის იმის შესაძლებლობა, რომ საკუთარი უნარების და შესაძლებლობების მქონე პროექტი იპოვო, იმ კონკრეტულ საქმიანობაში ჩაერთო და ნელ-ნელა განვითარდე. საქართველოს უბრალოდ გვაქვს ეს პრობლემა, რომ ყოველას პირდაპირ გსურს ხოლმე იმ ადგილას აღმოჩნდეთ, სადაც იმ მომენტში არ გვეკუთვნის ყოფნა, იქიდან გამომდინარე ელემენტარულად შეიძლება კარი რომ გააღო, ხო უნდა იცოდე ელემენტარულად როგორ სახელური, როგორ ჩამოწიო. ერთი შეკითხვა. და ამიტომ ყოველთვის ვასწავლი ხოლმე, რომ გქონდეთ სწორი ამბიციები, სწორად რომ ყველა უნარებისთვის, აი ინგლისური ენის პრობლემა ვისაც კი აქვს და ინგლისური ენა არის, ის ბევრი პროექტი არსებობს, სადაც ის მინიმალურ დონემდე არის მოთხოვნილი. ძალიან დიდი ბოდიში, სულ ერთ შეკითხოს დაგვიწყოთ, სულ ორი წუთი დაგვრჩა დრო და ანუ ქონდათ უნივერსიტეტში შეხვედრა ახალგაზრდებთან და როგორ ფიქრობ, ანუ როგორ ფიქრობენ ისინი? მათი განვითარება სწავლის კუთხით როგორ შეიძლება, რა პოზიცია აქვთ ამათ, რა სურთ დღეს? ძირითადად არაფორმალური განათლების შესაძლებლობებზე მეკითხებიან ხოლმე და მეც მივასწავლი იმ კონკრეტულ პროექტებს, სადაც შეუძლია ჩაერთონ და სხვადასხვა უნარჩვევები განივითარონ, რომელიც ნებისმიერ სამსახურში გამოადგება, თან თუნდაც საზღვარგარეთ, როდესაც სურთ სწავლის გაგრძელება. ის გზარაც მეგავიარე, ამასაც უყვები და სხვა პროექტების შესახებ რაც ვიცი, ასევე ვცდილობ Facebook გვერდზე გავავრცელო ხოლმე ეს ინფორმაცია, რა თქმა დაეხმარება განვითარებაში. უღრმესი მადლობა დღეს ჩვენ დასტუმრობისთვის. ძალიან ვრცელი თემაა და ვერ მოვასწრებთ სამწუხაროდ ყველაფერზე საუბარს. ჩვენს მაყურებელს კი დავამშვიდობთ ზუსტად ორი კვირით მომავალ შეხვედრამდე.